დიდ პირდაპირ ეთერში მე შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარია ყოველთვის საყვარელი დათო ევგენიძე. ბევრი ვისაუბრე დათო, სანამ სტუდიაში შემოხვიდოდი და პირველ რიგში მე მინდა, რადგან პრემიერა ამ არაჩვეულებრივი ნამუშევარის, კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ნამუშევარი ნამღერი აქვს ძალიან ბევრ ადამიანს. დავიწყოთ იმით, რომ პირველი, მე მგონი ირაკლი ჩარკვიანმა და ირაკლის შესრულება პირველი. პრინციპში ამ სიმღერას საკმაოდ ისეთი ისტორია აქვს. მე ვიყავი მოსკოვში, როცა გავიგე განაჩენი გეგასი. მაშინ რეზიკო გიგინეიშვილი იყო პატარა, ვიყავი გია ჩუბინიშვილთან სახლში და დათუნა მაჭავარიანი ჟურნალისტი, ძალიან ისეთი კოლორიტული ქართველი იყო, მოსკოვში ცხოვრობდა იმ პერიოდში, შემოვიდა და თქვა, რომ მიუსაჯეს ბიჭებს დახვრეტაო რა. Ну, ჩემთვის იყო შოკი აბსოლუტური რა. Და ჩემგან არ ველოდებოდი ესეთ რეაქციას, რომ ამ სიმღერით უპასუხებდი, ხდები ესეც დღეს რა. Და იმ ღამეს აი თვითონ ხელებმა დაწერა ეს სიმღერა რა. Და ну, ესეთ და პრინციპში ეს არის იმ პერიოდის სიმღერები, 92 წელს დაწერილი სიმღერა 83-ს. სამში. Და ჩვენ მაშინ არც კლუბები იყო, არც არაფერი რა. Და ამიტომ სალონები იყო ჩვენი კლუბები, ერთმანეთის სახლებში ვაწყობდით კონცერტებს და ეს სიმღერები ზეპირ სიტყვიერად არსებობდა, ჩვენმა ტუსოვკამ იცოდა რა ყველამ რა. იქ ვასრულებდით ხოლმე რა და ეს ემოშენი გახდა პოპულარული იქიდან გამომდინარე, რომ მოისმინა უკვე დიდმა რაოდენობა ხალხმა, როცა არა მეგობაროში შევიდა საუნდტრეკად. გიომ გელაძის ფილმში. Და იქ საერთოდ სხვა მუსიკას წერდი. ხა. და ესე ტუსოვკებში მოსმენილი ლევან აბაშიძეს უყვარდა ეს სიმღერა. სხვა შორის რამდენიმე დღის წინ მისი დაბადების დღე იყო. და როგორი რაღაცა იყო, იცი რომ ლევანის რო უყვარდა, ლევანი გადაღების პერიოდში დაიღუპა. Და მე სხვა მუსიკას უწერდი გიოს და ლევანი რო დაიღუპა, მე ვუთხარი გიოს რომ იქნებ მეთქე არამე მეგობარში ახალ ლევანი აღარ ყოს, ლევანის აყვარელი სიმღერა გახდეს საუნდტრეკი მეთქი რა. და გამოდის რომ ძალიან სევდიენი, იმიტომ მიუძღვენი გეგას, მერე მიეძღვნა ლევანის და ბოლოს მიეძღვნა ირაკლის რა. სამ ჩემს უახლოეს მეგობარს, რომელიც აღარ არსებობს. სხვათაშორის ყველა მუსიკა, რასაც მე ვაკვირდები, რომელსაც შენ გქმნი და ასეთი ძალიან ბევრია, შეიძლება ამბობდე რომ ისინი არ არის ცნობილი და ვთქვათ ისეთი პოპულარული როგორც რამდენიმე ისეთი ნამუშევარი, რომელიც ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, განურჩევლად ასაკისა და ეროვნებისა. ყოველთვის მელანქოლიურია და საინტერესოა, რა არის ამის მთავარი მიზეზი? ეს კონკრეტული ნამუშევარი გავიგე რატომ და რისთვის? იმიტომ რომ მთავარი მიზეზი რა თქმა უნდა ჩემი და არის, რომელიც მე ვიყავი ჯერ 18-საც არ ვიყავი, მე გავხდი რამოდენიმე თვეში, როცა ჩემი და დაიღუპა ზღვაზე და ეს პირველი ტკივილი და არ დამავიწყდება საერთოდ. რუსთაველის 54 ნომერში ვცხოვრობდით და რაღაცა ეს მახსოვს, ეს ბინა ბედნიერების, როცა სიკვდილთან შეხება არ ქონდა, საერთოდ არ იცოდი რა არის სიკვდილი რა. და მახსოვს დიდი ბებია მყავდა, ვინც ფანტასტიკური მუსიკალური ნიჭი ჰქონდა რა. ლუბა ბებია ერქვა, ასე ბებია ჩემის დედა, გამხდარ ისეთ სიმპატიური ქალი იყო, მუშტებით ეწეოდა სიგარეთს და საოცარი რითმის გრძნობა ჰქონდა, სამბებს და რუმბებს უკრავდა ხოლმე რა. და როცა ის პირველად სიკვდილი შევხვდი, როცა ის გარდაიცვალა და მე ვიყავი იმ სიმაღლის, როცა ჭილის უფალში ვიდე კი ხელს რო ართმევენ, მაქსიმალე ვიყავი. და ჩემთან სიკვდილი ხელით შემოვიდა, ხელები დამამახსოვდა სხვადასხვა, მოხუცის ხელი, ახალგაზრდის ხელი, ქალის ხელი, კაცის ხელი. და ხელი ხო ჩემთვის ძალიან იდუმალი რამეა რა. ნუ ჩემთან მუსიკა ხელით მოდის და არა გონებით. იმიტომ რომ გამზადებულ მუსიკას წერ ხოლმე, ხელები უკრავენ. არასდროს არ მიმუშავია სიმღერაზე რა. რომ ჯდები, ვიწყებ და ვასრულებ სიმღერას რა. და ჩემი მუსიკა შეიცვალა, ეს სევდა მე ქვეცნობიერი მაინც ჰქონდა სულ იქამდე, მე ხო რაღაცა ორი წლიდან სცენაზე ვარ თუ რაღაცა რა. არ მახსოვს თავი სცენის გარეშე რა. მაგრამ ლიამ ჩემმა დამ მაინც უზარმაზარი როლი ითამაშა იმ ევგენიძის ჩამოყალიბებაში, რომელსაც თავის ხელწერა გაუჩნდა რა. და ეს არის სწორედ ის მელანქოლია, რომელიც განასხვავებს ხოლმე რა ჩემს სიმღერებს
ასე ძალიან გახალებული სიმღერებშიც კი რაღაც აკორდები მაქვს სადაც მოიწენ რა. ხო, ამიტომ დავსვი ეს კითხვა, დარწმუნებული ვარ ყველა მსმენელი და ყველა მელომანი, რომელსაც ძალიან უყვარს შენი შემოქმედება, ამაში ამჩნევდა. დათო, რა შეგრძნება გაქვს, როდესაც სხვები ასრულებენ შენ სიმღერებს და ვისი შესრულებით გამოარჩევდი რომელიმე კონკრეტულ? Ну, ეხლა ჩემთვის ჩემი ხმა ესეთი ბავშვობიდან იყო მაეჯაბოს ხმა რა. იმიტომ რომ არ დამავიწყდება, მზიური არსებობდა მაშინ. რუსთაველზე ცხოვრობდით და დარეკა მაიას დედამ ჩვენთან სახლში. მაშინ ტელეფონის ციგნები იყო და ევგენიძე უნახია და ბევრი არ იყო ევგენიძე სხვათა შორის თბილის. და ბებია ჩემს ესაუბრა, რომ აი პატარა ბიჭი ვნახეთო კომპოზიტორიო ტელევიზორშიო. თქვენ და ვინ არის თქვენი შემი შვილი შვილიო და აი ძალიან გვინდა რომ მაია მოიქნა დათო სიმღერა იმღეროს და მაშინ მაია იყო. მე ძალიან პატარა მზიურის პერიოდში და მეც პატარა ვიყავი რა. და რო გავიგე რომ მაია ჯაბუა მოდის, პირველად ჩემი ხელი დავალაგე სახლში რაღაცა და კაი ისტორია. ხო და ნუ მოვიდა და იქ ფანტასტიკურად ვითამაშე და აი დღიდან გავხდით უახლოეს მეგობრები და მაიას ხმა გახდა, მე რო სიმღერებს წერდი, მაიას ხმა მესმოდა. და სხვადასხვა დღესაც მესმის. მიუხედავად იმისა, რომ ჟანრობრივად როგორი სიმღერაც არ უნდა დავწერო, ის ხმა რომელიც არის ვოკალი, მაიას ხმა მესმის ყურში, მაიას ხმით წერ. და ეხა წინება ვახო. მე რო ეს ყველაფერი წინასწარ წოდოდა და დაურეკავდი და ჩავწავდი პირდაპირ. ვახო, ქუთათელაძეს არ ეწინება მეუღლეა მაიასი, ნათქვა მაქვს ჩვენ პლატონური ესეთი სიყვარული მქონდა მაიას მიმართ. აი მხარს რომ მიადებდა ცეცხლი რო გეკიდება თუ რაღაცა. და აი ეს ხმა დარჩა ჩემთვის როგორც ანგელოზის ხმა, როცა სიმღერას წერ მაიას ხმა მესმის. და რა თქმა უნდა ეს კავშირშია ჩემ დასთანაც რა. Да, ну, чеми аббревиатура ДЭ. Дату Евгенийзе, ხო? Дату წერტილი ევგენიძე, ხო? ესე რომ მოვაწერო ფერი და. უცნაური რამე შემთხვევით არაფერი არ ხდება. დედა ჩემი ჩემდასთან ასოცირებს, იმიტომ რომ ჩემი და რო წავიდა, დედა ჩემი სხვა გახდა ჩემთვის. და სხვა ურთიერთობა ქონდა და დედაც რო წავიდა, აბრევიატურაც სხვა იყო. რა თქმა უნდა. და მივხვდი რომ რაღაცა ლექსებს ხო წერ Facebook-ზე ვდე. და უცებ მოცილდა წერტილი, რომ თქვენ ცნობიერად. ვაწერდი D წერტილს კი არ ვაწერდი, ვაწერდი D. და მე გავხდი D და D რო აიღო და D. გამოდის D და ეს ორი ტკივილი არის დათო ევგენიძე. დათო, მე მინდა დაუბრუნდე Emotions და ნინუსობიძე და მარიან ჯამ ჯანჭავასთან დაკავშირებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ ოდესაც გაჟღერდა ეს ნამუშევარი, მე ვიცი სადაც ჩაიწერა ეს ყველაფერი და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გვაჯი, ხო, მოვიკითხოთ იმის სიყვარულით. დიდი მადლობა გვაჯის ჩემგან, არა მარტო ამ კონკრეტული ნამუშევრის გამო, არამედ საერთოდ მქონდა ბედნიერება გვაჯისთან მემუშავა მე ბანდარჩუკის პროდიუსერობით ერთ-ერთ ფილმზე. ძალიან საიტნოჩი, ძალიან მოკლე დროში მთლიანი საუნდტრეკი გავაკეთეთ და აი პროფესიონალის ზემინ და ხაზი გავუსვა და ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს ქართული მუსიკისთვის. კი, საოცარი პროფესიონალი პროდიუსერი, ინჟინერი, აუდიო ინჟინერი, ხმისჩამწერი სტუდიის და მუსიკალური ლეიბლის ლენო რეკორდსის დამაარსებელი. მადლობა გვაჯი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ აი ესე პირადად გამომიგზავნა ეს ნამუშევრები, რომ დაგვეპრემიერებინა დღეს. რა თქმა უნდა, დათო. ფაქტობრივად ასევე გვაჯი მიმუშავა ჩემთვის აბსოლუტურად სხვა არის, მაგრამ მოამბის ქუდი. იქაც სიმფონიური ორკესტრი და უზარმაზარი, აი ისე ძალიან მოკლე დროში გაკეთდა ზუსტად ლენო რეკორდში. დათო, იცი, ძალიან ბევრი საქმე გაქვს. შეიძლება ეს ერთი სფერო იყოს კონკრეტულად, მაგრამ ხარ ჟიურის წევრი, ხარ ძალიან კარგი პედაგოგი, ხარ საოცარი ხელმძღვანელი, გაქვს საკუთარი გადაცემა, ახალ პროექტებზე მელაპარაკე. შეიძლება გადაღებაზე იყო დილის 6 საათამდე და რატო ვკითხულობ და რატო დავსვი ეს კითხვა ეხლავე გეტყვით, უნიჭიერესი რეჟისორის ნანა ჯორჯაძის ფილმის გადაღება იყო გუში, როგორც ვიცი, ერთ-ერთი სცენის, ხო? 6-ის ნახევარზე წამოდის დილის. არაფერი არ მითხრა, არ ეწინოს ნანას კონკრეტულად, ეხლა ჩვენ ეთერში დეტალურად ვერ ვისაუბრებთ რა სცენა. ფილმის კომპოზიტორი ვარ და ნუ ამაზე ხო შეგვიძლია საუბარი. კი, ფილმი არ არის დამალული.
ფილმის კომპოზიტორი ვარ და ნუ ერთ-ერთ სცენაში იყო მუსიკალური სცენა, სადაც არ შეიძლება ექს არ არის საჭირო. თქვა მოკლედ მუსიკა ჭირ საჭირო. აი მომდენო სამშაბათს ქალტონი ნანა იქნება ჩვენი სტუმარი. სწორედ როგორც კი გადაღებები დასრულდებაო, მე ვიცი რომ აუცილებლად Art FM-ში მოვასტუმრათ და მერე კიდე უფრო გავშლით ამ ყველაფერს. ო ნანა უფრო მოყვება რაც მოსაყვარლე. ხო, თან თავისი იდეა იყო ეს ყველაფერი და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ფილმზე. ფოტოშოუს ნანასთან ეს უკვე მეოთხე პროექტია, რაზეც გვიმუშავია, რომ მოსკოვში 2-4 სერიანი ფილმის ORT-ზე ნანა რეჟისორი იყო, მე კომპოზიტორი და ყოველთვის უზარმაზარ სიამოვნებას გვქრის ნანასთან მუშაობა ხოლმე. და ყოველთვის საეთნოში ვმუშაობთ რა. აი დღეს მოდის ნანა და ხვალ უნდა მუსიკა ჩავუვაროთ. მხოლოდ ერთი საუნდტრეკი შეიქმნა თუ? არა, ამ ფილმისთვის. ლიანად შეიფუთა მუსიკალურად. მე ვიყავი ნანას 2-ვე 4 სერიანი ფილმის კომპოზიტორი თავიდან ბოლომდე. ეხლა გულისხმობ ამ ახალ. და ამ ფილმზე ეხლა მუშაობთ, ეხ პროცესია მუშაობის. გასაგებია, ანუ წინ საოცარი რამ გველოდება, თუმცა მანამდე მინდა ვიკითხო, რატო საკუთარი ნამუშევარი, რომელიც ძალიან არ მოგწონს თუ არსებობს ესეთი. ძალიან არ მომწონს, არა მაქსიმ, არ დავწერდი ისეთ რაღაცას, რაც შეიძლება არ მომეწონოს. და ეს ვერ ხვდები, როგორ უნდა დაგეწეროს ისეთი რაღაცა, რომელიც არ მომეწონება. იმიტომ რომ ამ აქ შემთხვევაში შენ ხარ მედიუმი რა. ხო. არსებული ინფორმაციის გზავნილის, რომელსაც შენ თან შეატარებ და შენი ხელები უშვებენ და შენი თანი არის ესეთი კალკულატორებით არის რა. თუ ცუდი ენერგია მოდის იმას შეიძლება და მერე ხალხს არ უნდა მიცე რა. შენაც არ მოგწონს, არც უნდა მოასმენინო სხვას. ანუ ზუსტად ის არის, რომ ყველა შენი ნამუშევარი შვილებივით თუ დედასავით თუ დასავით. ხო, ანუ საკუთარი შვილი რო არ მოგწონდეს, ეხლა ნუ გამორიცხულია რა. ხანდახან ხო ბრაზდები შულზე, ამიტომ. არა, ხო. რაღაცა შეიძლება. არის ისეთი ნამუშევარი, რომელიც ყველას გირჩევნია. განსხვავებას გეტყვი შვილსა და შენ შექმნილ მუსიკას შორის რა. შვილს აქვს თავისი ინდივიდუალური თვისებები. და ის თავისი თვითარდება და ამ შემთხვევაში შენ შეიძლება გაბრაზდე ინტერპრეტატორზე შენი სიმღერის. მაშინ აი შვილივით იქცევა შენი სიმღერა სხვის ტანში შესული და ხმით ამოსული და ჯერჯერობით რაც შემინე ნაწარმოებები შეუსრულებთ ყოველთვის გვაყოფილი ვარ საბედნიეროდ რა. და ვერ გამოარჩევ ერთს ყველაზე მნიშვნელოვანს, აი შენი ცხოვრების სიმღერა. ჩემი ცხოვრების სიმღერა არის თოლია, რომელიც 77 წელს რომოვედი დასაფლავებიდან ჩემიდის ყველაზე გონა რომ გავგიჟდი აი მაშინ დავწერე ჩემდაზე მეზღუნის სიმღერაც მაეჯაბო ხო ყველა თავისებურად გამოხატავს თავის ტკივილს ამიტომ და არ შემილია არ ვახსენო მორის ფოცხიშვილი მე მქონდა უდიდესი ფუფუნება აი ესეთ პოეტთან სუბავში ვიყავ სკოლაში როდესაც მორისი სპეციალურად მიწერდა ლექსებს სიმღერისთვის და ეს იყო უდიდესი ბედნიერება დათო თუ არის ისეთი მუსიკა რომელიც გეგონა რომ ჰიტი გახდებოდა ან არ გეგონა რომ ჰიტი გახდებოდა და გახდა საერთოდ არ ვფიქრია აი სიტყვა ჰიტი ჩემთვის რაღაც გაუგება რამე რა რამდენი ნახვა რამდენი subscribe თუ რა სიტყვები ხო მაგრამ არ გიხარია რომ ძალიან პოპულარული არა არა ვიცი რა მე მიხარია რომ შესაძ შევხედავ რომ უყვარს შენი სიმღერა პოპულარული და სიყვარული ორი სხვადასხვა რამეა რა. არსებობენ პოპულარული ადამიანები, ცნობადი საშინელი სიტყვა რო აქვს რა. ა ვერ ვიტან ამ სიტყვას ცნობადი ადამიანი თუ რაღაცა. რა საიდან მოიტანეს ეს სიტყვა რა. ჩვენ ბავშვობაში ცნობილი ერქვა რა ცნობილი ადამიანი რა. უდა აი გაცნობადებული ადამიანები და არიან ადამიანები რომელიც უყვართ სახალხო ადამიანები რა. თუ ესეთი გახდი ეს ბედნიერებაა როდესაც შენი შემოქმედებით ხდები საყვარელი ადამიანი. შენ საყვარელი ადამიანიც ხარ, ცნობილიც ხარ და შენი შემოქმედებაც ყველას უყვარს. კიდევ ერთხელ ჩვენი მაყურებლის მაგივრად უბრალოდ მათ აზრს გავახმოვარებ. ძალიან კარგი მასწავლებელი ხარ, ასე ამბობენ. ხო, ნუ ეხა მე ისეთი სკოლა მაქვს გავლილი რა. მუსიკალური აზრები ნიჭიერთა ფალიაშვილის სახელობის მერე პირველი კურსიდანვე ჩაობარე. მოსკოვის კონსერვატორიაში და მე დავამთავრე ასპირანტურა დავიცავე დისერტაცია. ასე რომ პროფესორიც ვარ მოკლედ რა. და ისეთი პედაგოგები მასწავლიდნენ იმ პერიოდის კონსერვატორიაში, რომლის ციგნებითაც ძელი მსოფლიო სწავლობს რა.
საუცარი კონსერვატორია იყო, მართლა იყო ცენტრი მუსიკალური დედამიწის კლასიკური კულტურის რა. გაქვს არაჩვეულებრივი გადაცემა, ჩვენ კოლეგებიც ვართ ყველაფერს, სადღაც მაინც ხო კოლეგავა. ხო და უახლოეს მომავალში ძალიან საინტერესო გეგმები გაქვს, ამას დავაანონსებთ ჩვენ, თუ რა თქმა უნდა შეგვიძლია. აუცილებლად უნდა ვთქვა, აი უკვე პრეპროდაქშენია. Kuchis musikosebis festivali. Es ikneba radioshi tu radiosa da televiziashi. Qela qela platformaze. Da chemtvis zalyan zainteresoa, imtoro es sum khonda, sums devda rotsa davdiodi kuchebshi da usmedi, martla saotsad nichiri adamianebi ukraven kuchebshi da shemilo tkva ro ar chamovardebian tsnobad adamianebs. Tato ჩვენ ეთერს მიღვა ძალიან ბევრს ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი განვიხილეთ, იმიტომ რომ გვინდოდა რომ მთელი ინფორმაცია მოგვეწოდებინა და კარგი ამბები. არ დამავიწყდება შენთან გადაცემაში. ბევრი წლების უკან ვიყავით და დავრეკეთ რამიშვილთან თუ გაქვს. კი, დავრეკეთ. და მე ამას საოცარი გაგრძელება ქონდა იქით რომ დავრეკეთ, ჩვენ ხო წავედით იწვა რესპუბლიკურში. და რომ მივედით კი, იმითი იყო წვეთოვანებით რა. მე გიორგი გურგულია. Და მე ნეფარიძე. ხო. და რომ მივედით გიტარით. შევედი ჩამპანიურები და გიტარი და მოიძრო წვეთოვანები, დაუკრა იმღერა და სახში წავედი. აა, აღარ იყო ცუდა. რეანიმაციიდან წავედით სახში, საოცრება იყო რა. ძალიან კარგი ისტორია, რომელიც მე არ ვიცოდი და დიდი მადლობა, რომ მაგას. ეს უნდა მეთქვა, ფორტუნა, ფორტუნას საჩუქარი იყო, იმიტომ რომ გადაცემამ გამოიწვია ზუსტად ეს ინტერაქტივი რა. ძალიან ემოციური იყო, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო. ხო და შენ არსებობს ვიდეო? ამას პლუს ვიღებდით, როგორ მე არო ამას მობილით ალბათ, ხო? როგორ მივედით რამიშვილთან რესპუბლიკურის რეანიმაციაში. და როგორ გახდა კარგად? და როგორ გახდა კარგად? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მოგვეწოდეთ აუცილებლად ეს ვიდეო, იმიტომ რომ დიდი სიამოვნებით ვაჩვენებთ ჩვენს მომხრეებს. ჩვენ გეკუთვნით აუცილებლად. დიდი მადლობა. მართლა საოცარ ოთარ რამიშვილზე ისეთი ისტორია მომიყევი, დათო, ისეთი ემოციური იყო ჩემთვის, რომ ფორტუნა ყოველთვის ასოცირდება წარმატებასთან, სიყვარულთან, სიხარულთან, საოცარ მოგონებებთან. ძალიან გამახარა ამის გამახარი ამ ისტორიით. ა საუბრობდი რომ დათო უნიჭიერესი მასწავლებელია ყველაფერთან ერთად და საოცარ გადაცემას იწყებს ძალიან მალე. ფილმთან დაკავშირებითაც ვისაუბრეთ და ფილმებთან დაკავშირებით, არა მხოლოდ ქალბატონ ნანა ჯორჯაძის ფილმი, არამედ კიდევ ერთ ფილმზე მუშაობ, თუ არ ვცდები, ხო? დაამთავრე ქადაგიშვილი, ახალგაზრდა რეჟისორია გიორგი ქადაგიშვილი, უკვე დაუსრულე მუსიკა. ზურაყი შეთამაშობს მთავარ როლში და აი post-production-შია უკვე ფილმი მალე გამოვა და მე თვითონ ვაპირებ კინოს გადაღებას. მართლა? ეს არ ვიცოდი. ჩემი სცენარით, ხო? კარგი, ეხლა მომიყევი როგორი შინაარსის იქნება ფილმი კონკრეტულად, ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას? ესე იგი, ეს არის რაშიც არის საქართველოს დღეს, რომ აქეთ ამერიკა, იქეთ რუსეთი, ხო? ხო. და ეს დაუდაგებელი სიტუაცია და მე ავდე კიდე ეს ქვეყნები გავაერთკაცე რა. და თავი სამი გმირია: ქართველი, ამერიკელი და რუსი. რომლებიც პარიზში გადაკვეთს ბედის წერა რა და road movie-ა როგორ მიდიან თურქეთისკენ. და ეს ქართველი, რუსი და რუსი და ქართველი მოკლედ გაძარცვავენ ქალს, ქვია სახელად ევა და პასპორტით ევროპა. ევროპას გაძარცვავენ მოკლედ. და road movie-ა როგორ მიდიან პარიზიდან თურქეთის საზღვრამდე, სადაც ეს უნდა ჩააბარონ. და არის მოლაპარაკება, მინდა რომ ფრანგული ფული არსებობს ამ ფილმისთვის, რუსული ფულიც არსებობს, ფედერ ბანდარჩუკის სტუდია არის, მინდა რომ ქართულიც, რაც არის რა მოკლედ, როგორი გმირები წავს, ყველა ქვეყანა კოპროდაქშენში იყოს ამ ფილმთან დაკავშირებით და ამერიკული ფულიც გამოჩნდა. გრეი ფრედრიქსონი, თუ ვიცით, ორი ოსკარის ფლობელი პროდიუსერი, რომელიც იყო ნათლი მამას, მეორე ნათლი მამას პროდიუსერი და აპოკალიფსის ორი ისეთი ფილმის, იმას ვიცნობ, გვაქვს კონტაქტი და საერთოდ საქართველოსში ძალიან ბევრ რამეზე ვილაპარაკეთ. გაუგზავნე National Geographic-ის საქართველოს ფლორა ფაუნა და შეიშალა საქართველოსი, იმიტომ რომ შეიშლებოდნენ. დაუშვათ თუ ფინანსებთანაც დაკავშირებით, თუ იღებენ დაუშვათ ალპიურ ზონას თოვლს, მე ჭირდებათ ზღვა, მე ჭირდებათ უდაბნო, აქ სამივე გაქვს. ყველაფერი ერთად. ორ საათში რა და გადაირიან, აქედან გამომდინარე და მე
ისტორიებიც რო ჩაუგდე იგივე დავით აღმაშენებლის ტამპლიერების არსებობა დიდგორის ბრძოლაში თამარ მეფის ისტორია ესე იგი სერიალებს იღებენ იგონებენ ისტორიებს გოთებზე და ვიღაცებზე ვიკინგებზე და ჩვენ ისეთი ისტორია გვაქვს რომ ეს უმნიშვნელოვანესია და იმედი მაქვს რომ ჩამოვლენ ეს ხალხი საქართველოს ეს პანდემიამ გააჩერა ეს პროექტი და გადაიღებენ სცენარი დაწერილია ასე თუ ისე დაფინანსება მიღებულია ხო და ამ შემთხვევაში სხვაგან წავედი ქართულ ისტორიულ ფილმებთან მაგრამ სცენარი დაწერილი მაქვს დაფინანსების ნაწილიც მაქვს და აი ქართული ფული აკლია მოკლედ რა და დარწმუნებული ვარ ეს ყველაფერიც იქნება იმიტომ რომ და სხვადასხვა ამერიკელებმა შემოგთავაზეს ამერიკელის როლში ბრედ პიტი მე ხო დაპატიჟებულიო არ გადაღებებსა რუს ეხლა მინდა და გამეხსენებინა და სხვადასხვა გმირები და ქართული გმირი ვინ არის უნდა გავაჟღე რომ მთავარი გმირი ვინ არის თუ გახსოვთ თქვენ კადრი აფხაზეთიდან დოკუმენტური კადრებია როდესაც გადის გემი და ძაღლი რომ მისდევს პატრონს გახსოვთ ესეთ კადრი დოკუმენტური ცნობილი კადრია ეს პატარა ლექციას გვიტარებს როგორ გიყვება არა ყველაფერს სტუდიაში თან ცოტა ცნობილი დოკუმენტური კადრია როდესაც დევნილები გადიან აფხაზეთიდან გემით და ძაღლის დარჩებათ და როგორ მისდევს პატრონს ძაღლი ამ ძაღლის პატრონია ჩვენ თავარი გმირი თავარი გმირი თუმცა ბრედ პიტიც მოიაზრება როგორც მე ვიცი და ეხლა გამახსენდა ანუ ფილმებზე იმდენი ვისაუბრეთ დღეს არის საოცარი მერაბნინიძის დაბადების დღე საოცარი მერაბნინიძე რომელსაც დღეს რა დამთხოვები ხო გჯერა ამ ყველაფრის ამიტომ მე მინდა დიდი სიყვარულით და განსაკუთრებული ემოციებით მივულოცო დღევანდელი დღე 55 წლის გახდა და ვუსურვა უდიდესი წარმატებები და ძალიან უყვარს სხვათაშორის გადაცემა RTFM-ი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მას და მართლაც არაჩვეულებრივ გადაღებებს ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის ფილმის გადაღებებს ვესწრებოდი ექსკლუზიურად. ამისთვის ნანას უდიდესი მადლობა და სიმონს. ეს იყო ჩემი ბედნიერი ოჯახი იაშუღლიაშვილთან ერთად თამაშობდა მერაბნინიძე და საოცარი ინტერვიუ, რომელიც აი სხვათაშორის გუშინ ღამე 12 საათზე მიულოცეს ზუსტად აი ამ ინტერვიუთი. დათო, იმდენი კითხვა მაქვს შენთან, სულ არ მინდოდა რომ სხვადასხვა თემებისკენ გადამეხვია. მარადიული ახალგაზრდობა და ბევრი ფული რომ შემოგთავაზონ, რას გაიღებდი სანაცვლოდ სხვერპლად? მარადიული ახალგაზრდობა და ბევრი ფული რომ შემოგთავაზონ, რას გაიღებდი სანაცვლოდ? ბევრი ფული არ მაინტერესებს საერთოდ. მარადიული ახალგაზრდობა? აქ ნაგულისხმებია ჯანმრთელობიდან დაწყებული ყველაფერი. ხო, მაგრამ სანაცვლოდ ვერაფერს ვერ გიყვება. სხვერპლად რამე უნდა გაიყო? არა, სხვერპს ვერ გიყვება. გამორიცხო. არავითარ შემთხვევაში. კაი, შენ ორეულს რო შეხვდე, რა ურთიერთობა გექნებოდა მასთან? იმეგობრებდი თუ მუდმივად კონკურენციას გაუწევდი? ან მე ვიქნებოდი იმის სარკე, ან ის იქნებოდა ჩემი სარკე. ან ძალიან კარგად გაუგებდით ერთმანეთს. რა ასაკში მიხვდი რომ უკვე გაიზარდე და გარკვეული პასუხისმგებლობა გაქვს? ეხლა ზღოთაშორის. ეხლა უნდა მეკითხა, მიხვდი ხო რაც მთავარია? აი ეხლა ვიგზენი რომ ცოტა გავიზარდე. შენი ცხოვრების ადამიანი? ჩემი ცხოვრების ადამიანი რა თქმა უნდა დედა. და თუ სიყვარულზე არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა ჩემი უსაყვარლესი ცოლია. და ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხისთვის და შენს პირად ცხოვრებაზე რომ ფილმს იღებდნენ, ვის ისურვებდი რეჟისორად და მთავარ როლში? შენ იღებ ფილმებს, მაგრამ შენზე? ჩარლი ჩაპლინს იქნებოდა? ჩემზე გადაღებული ფილმის რეჟისორი უბედნიერესი ვიქნებოდი, მეც პატარა ჩარლი ვიქნებოდი, ორეული რომ მითხარი, აი ჩარლი ჩარლისთან. ეგრევე გააავლე ხო, უცებ ის რა ქვია, საერთო ზოლი. მთავარი შეკითხვა, რომელსაც მუდმივად უსვამ საკუთარ თავს. თავარი შეკითხვა, რასაც რას ვერჩი ჩემს საყვარელ ადამიანებს? შეცდომა, რომელსაც ყველაზე მეტად ნანობ? ჯერ არ დამიშვია. ეს ძალიან მაგარი პასუხია. იმედი არც დაუშვებ. რა იქნება? არ ვიცი, ეგრო ვიცოდე, არ დაუშვებდი. რასელი მომავლისგან? მომავლისგან მევლი მშვიდობას პირველ რიგში და კაცობრიობას, რომელიც მოტრიალდება უფლისკენ. დათო, ხედავ რა მალე გავიდა 1 საათი. ერთი გადაცემა არ არის საკმარისი, ამიტომ პირობა დადე რომ აუცილებლად მოხვალ კიდევ არტაფენში. როდის მე უარი შენს აზრს? კი, ვიცი, წარმატება მინდა გისურვო, ამიტომ რომ საოცარი პროექტები მზადდება. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი. ზუსტად გვაქვს 10 წამი და მინდა რომ ციდან ცივა ნოტებზე მოკლედ მითხრა. ეს დაიწერა სიმღერა
ფანტასტიკური ისტორია, GDS-ზე როცა მუშაობდი, შუადროში ლაივი იყო. Და სულ პირდებოდი რომ სახალხო სიმღერას დავწერ. Და იმ დღესაც უთხარი დაწერილი მაქვს მეთქი და სარეკლამო ჭრა რო ქონდა სამწუთრინება დაუკარიო. Და იქვე დავწერე. Aya misli bu kadar istoriya. Eleni Kalandadze. Georgi Makharashvili. Kholodam kholod tkventvis fortunas etershi shegizliat itkhovat da rats tavaria moisminat tkventvis saqvareli namushaobia.